მიმდინარე წლის 19 ივლისს საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის სათაო ოფისში ფერეროს საერთაშორისო სპეციალისტების მიერ ჩატარდა ტრეინინგი, რომლის ძირითადი საკითხები იყო მცენარეთა დაცვა და მოსავლის აღების შემდგომი პროცესების მართვა. პროგრამაში მონაწილეობას იღებდნენ ასოციაციის ფერმერთა ჯგუფების ლიდერები, თხილის კოოპერატივების წევრები, საშრობი ცენტრების ოპერატორები და ლაბორატორიების ტექნიკოსები. ტრეინინგის მიზანია მონაწილეებმა შეიტყონ უახლესი ინფორმაცია თხილის მოსავლის აღების, შრობის, დასაწყობებისა და ხარისხის მართვის შესახებ, აგრეთვე თხილისთვის პრობლემური მავნებელ-დაავადებების კონტროლის უახლესი ტექნოლოგიები. თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებას ფერეროს საერთაშორისო ექსპერტები ჩაატარებენ. აღნიშნული ტრენინგი USAID-ის, შეპეს აგრიჯორჯიას და GHGA-ს ინიციატივით ტარდება. პრაქტიკულ ტრენინგს მონაწილეები გაივლიან სოფელ ტყაიაში არსებულ საშრობ ცენტრში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასე ტრენინგებში მივიღოთ მონაწილეობა, იმისთვის, რომ უფრო გავიხმაროთ ცოდნა თხილთან მიმართებაში. იმიტომ რომ მოსავალი იყოს უფრო მეტი, ხარისხიც იყოს უფრო ხარისხიანი და უფრო მივაყოლოთ ევროპის სტანდარტებს ჩვენი მოთხილის მოსავალი, რომ გავიტანოთ საერთაშორისო ბაზარზე. ამიტომ ყველაფერში გვეხმარება ეს ორგანიზაცია. როგორც ფერმერი, ერთი ხუთი წელი არის, რომ მუშაობ თხილის სფეროში. ხოდა რა ვიცი, შედეგიც კაია ამათი დახმარებით და მოსავალიც კარგია ყველანაირად. დღევანდელი ტრენინგი ტარდება საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის ორგანიზებით. მისი მხარდაჭერები არიან ფერერო ჯგუფი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო სააგენტო. დღევანდელი ტრენინგის მიზანია ფერმერებს გაუღრმავოთ ცოდნა თხილის მოვლა-მოყვანის საკითხებში. მოგეხსენებათ, თხილი არის მთავარი საექსპორტო პროდუქტი საქართველოში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ფერმერებს ჰქონდათ საკმარისი ცოდნა მისი მოვლა-მოყვანისათვის.